გონია რომ ეს არის დღევანდელ საქართველოში, ჩვენს ქვეყანაში ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა, ქალთა ეკონომიკური გაძლიერება ყოველთვის და განსაკუთრებით ახლა პანდემიის დროს COVID-19-ის პირობებში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრმა ბრიტანეთის საელჩოს მხარდაჭერით ახალი პროექტი შესაძლებლობები ქალთა ეკონომიკური გაძლიერებისთვის დაიწყო და შექმნა ვებგვერდი womenpower.g, სადაც დამწყები თუ უკვე გამოცდილი მეწარმე ქალებისთვის სასარგებლო რესურსებია თავმოყრილი. ამიტომაც, სწორედ აი ამიტომ, ქალბატონებო, ვინც ხართ უკვე ჩართული ბიზნესში და ხართ წარმატებულები ამ მიმართულებით, ან ვინც ახლა აპირებთ, რომ წამოიწყოთ ბიზნესი, უნდა ეწვიოთ ამ ვებგვერდს, სადაც ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია არის განთავსებული, უნდა გაეცნოთ ამ ინფორმაციას და ჩვენ გაგაცნობთ ამის გარდა ძალიან საინტერესო ისტორიებს ბიზნეს ვუმენების შესახებ და ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ამ ეს ისტორიები იქნება თქვენთვის მოტივაციის და ინსპირაციის წყარო. ასეა და აი დღეს გაგაცნობთ არაჩვეულები, რომ ნამდვილად შთამაგონებელ გოგონას, რომელიც არ შეუშინდა წინააღმდეგობებს, შეიძლება ვთქვათ კიდეც, რომ გარისკა და 30 წლიანი სასცენო კარიერა ის ძალიან კარგი მოცეკვავეა. მეუღლესთან ერთად მოკლედ გააკეთა სულ ერთ მკერავთან ერთად ფაფანაკი, რომელსაც ჩვენი მაყურებელი უკვე იცნობს. ფაფანაკი არის ქართული ტრადიციული სამოსის მიმართულებით ესეთი ბრენდი და 6 წლის შემდეგ გაფართოვდა და ძალიან წარმატებული ბიზნესი გააკეთა, შეიძლება ასე ითქვას, ნამდვილად არაჩვეულებრივი გოგოა და კარგად უნდა მოусმინოთ, იმიტომ რომ ხშირად არის ასე. ჩვენთვის შთამაგონებელი ხდება ხოლმე სხვა ადამიანების ისტორია და დაძლეული წინააღმდეგობები, ასევე ვნახოთ. ზუსტად 30 წელია, რაც სცენაზე ვდგევარ და მინდა გითხრათ, რომ ყველა ჩემს ირგვლივ მოტრიალე ადამიანი, ასე ვთქვათ, ჩემი ნაცნობი თუ უცნობი, ყველა რაღაცნაირად თუ ჩოხა დაჭირდება და ყოველ შემთხვევაში ყველა მეკითხებოდა ჩოხა სად შევიკერო. და მეც ხან იქ ვაგზავნიდი და ბოლოს რაღაცნაირად თან უკვე კავშირიც მქონდა ამ საქმესთან, ანუ ესკიზებსაც ვქმნიდი. რატომაც არა, უკვე ის სანაცნობო წრე არსებობს, უკვე ის გარემო გცნობს, როგორც მოცეკვავეს, როგორც კოსტუმების ხატოს და რატომაც არა, რომ ჩვენი საქმე გავაკეთოთ და გავაკეთოთ. მინდა გითხრათ, რომ ეხა თქვენ სადაც იმყოფებით, ეს ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ნახტომია, იმიტომ რომ დავიწყეთ მართლა სახლიდან, მე და ჩემმა მეუღლემ, ჩვენ საცხოვრებელ სახლში მოვიყვანეთ ერთი მკერავი, ერთი საკერავი მანქანა და აი ეს ნელ-ნელა დავიწყეთ, მოვედით აქამდე, დღესდღეობით მხოლოდ ეს ობიექტი გვაქვს თბილისში, აქედან ვაწარმოებთ, ანუ ასე ვთქვათ, რეალიზებას ჩვენი პროდუქციის და პლუს აქ გვიზიან ჩვენი მკერავები, რომლებიც არიან ჩემთვის აი მართლა მაგალითო ადამიანები, თავდაუზოგავად შრომობენ და მადლობა მათაც ამისთვის. 6 წელია რაც ვარსებობთ დაახლოებით და ამ 6 წლის განმავლობაში მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ბევრი ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგა ჩვენმა კომპანიამ. ჩვენი კომპანია ბრენდადაც იქცა, ანუ ბრენდის წოდებაც კი მიიღო და რა ვიცი, ბევრი ღონისძიება, ბევრი დაჯილდოება, ბევრი ჩვენება და რა, ესეთი საკმაოდ მნიშვნელოვანი ეტაპები გვაქვს გავლილი. ჩვენ გვაქვს მკვეთრად სამი მიმართულება, ანუ როგორც სასცენო სამოსი, არის კლასიკური სამოსი, რომელიც ხელშეუხებელია და ყოველთვის ასე უნდა დარჩეს, ვფიქრობ, და არის ყველაზე მოთხოვნადი დღესდღეობით, რაც ჩვენს კომპანიაში ძალიან იგრძნობა, ეს არის გათანამედროვებული სამოსი, რომელზეც მინდა გითხრათ, რომ ასაკობრივი ბარიერი არ არსებობს. ნაირად პასუხისმგებლობა, მე ხო უბრალოდ დიზაინერი არ ვარ, ვქმნიდე სამოს როგორსაც მინდა ისეც, ანუ რაღაცა ჩარჩო ყოველთვის დაყვება ჩვენს ასე ვთქვათ კოლექციებს, მაგრამ ვფიქრობ, რომ არის რაღაცეები, რაც თუ არ გაბედე, უბრალოდ წინ ვერ წახვალ და ვერ განვითარდები და ვერ აყვები დროს და დროს თუ ვერ აყევი, ჩათვალეთ, რომ რაც არ უნდა შემოქმედებითად იმუშაო ერთ ადგილას იქნება.
იყო ქსოვილის ჩანაცვლება, ასე თქვა, კლასიკური ყაბალახის თექის და შალის ქსოვილი ჩავანაცვლა, ასე თქვა, ეგრეთ წოდებული შიფონის ქსოვილით და მითხრა კიდეც მკერავმა, რომ რას ლაპარაკობ ამით, რა ყაბალახი უნდა შევკეროთ და დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი ყაბალახი ეგ არის, ანუ ძალიან მარტივად მოსახმარი, აი ერთ მუჭაში კუჭა იჯდება და მე იხსნება ისა, რომ არის ასწავლა. არის საქმე, რომელიც ჩემია, ორგანულია, ჩემი ბავშვობიდან, ხუთი წლიდან ამ საქმეს ვაკეთებ, ხუთი წლიდან ცეკვავ, ხუთი წლიდან ქართული სამოსიმაცრეა, ვხატავ, ჩემით ყოველთვის ვიკერავდი რაღაცებს, დღესაც ჩემი საქმიანობა, ყოველთვის ჩემი ხელით თუ არ დავასრულე, არ შემიძლია, ანუ უბრალოდ შემოვედი, გავაკონტროლე და შეკვეთა ჩავაბარე და ფული ავიღე და მე თქვენი ჩეკი ამოვარტყი, ეგრე არ მუშაობ. ბიზნესი ჩემთვის არის საქმე, რომელიც განიჭებს უდიდეს სიამოვნებას და პლუს ამით არსებობ რა, როგორც ფინანსურად, ასევე სულიერად. მაინც ვფიქრობ, რომ აქვს, ყველა ადამიანს აქვს რაღაცის ნიჭი მოკლედ რა, და ის ნიჭი თუ არ მოქეკე შენ თვითონ და შენ თავს არ შეუძახე, რომ შენ შეგიძლია, შეიძლება ისე გაატარო შენი ცხოვრება, რომ ამ ყველაფერმა ყალი არ დატოვოს და ძალიან სამწუხაროც იქნება. ამიტომ ყოველთვის ყველა ქალს ვფიქრობ, უნდა ქონდეს იმის შემართება, იმის უნარი და იმის ენთუზიაზმი, რომ აკეთოს ის, რაც უნდა და რაც უნდა, ის ალბათ მგონია, რომ უნდა შინაგანად მოდიოდეს და ამ ყველაფერს თვითონ მიხვდება. ამე თანხმეთ, რომ აი ფანტასტიკური გოგო გავიცანეთ, რომელიც ნამდვილად არის შთაგონების წყარო არა და თანქმნის ეროვნულ საქმეს, იმის გარდა რომ საკუთარი საქმე დაიწყო ესე წლების წინ საკმაოდ რთულ დროს, ქმნის თან ეროვნულ სამოს და ათანამედროვეს, რაც ნამდვილად რთული გასაკეთებელია და აი ყველა ის ქალბატონი, ვინც ახლა უყურებდა ამ სიუჟეტს და ფიქრობს იმას, რომ დაიწყოს ბიზნესი და ჩაერთოს ამ საქმეში, რა ვიცი, მე მგონი კარგი მაგალითი იყო ნინო და რა ვიცი, ყველას გისურვებთ წარმატებას. რაც უფრო მეტი ძლიერი ქალი გვეყოლება ქვეყანაში, მით უფრო კარგად იქნება ჩვენი საქმე. ნამდვილად. და იცი რა, აქვე მინდა აღვნიშნო აუცილებლად, რომ ძალიან მნიშვნელობა აქვს, დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ გიჭერენ გარშემო მყოფები მხარს წამოწყებებში და ქალებს ნამდვილად ჭირდებათ თქვენი თანამდგომა. და აქვე მოვიკითხე ნინოს მშობლებს, რომლებიც ძალიან აქტიურად არიან ჩართულები იმ ყველაფერში, რომ ნინო მას შეძლოს და აუცილებლად ლაპლატ ხარი დაუჭირეთ თქვენს გარშემო ქალებს, იმიტომ რომ მათი ეკონომიკური გაძლიერება ნამდვილად ნიშნავს ჩვენს ქვეყანაში წინსვლას და წარმატებას.